მე პირადად რაც თვალში მხვდება, ისევე როგორც ალბათ ძალიან ბევრ მოქალაქეს, ეს არის გამწვანების ნაკლებობა ერთი მხრივ და მეორე მხრივ ძალიან ბევრი ავტომობილი ტროტუარზე და მის გასწვრივ, ეს შეიძლება ქუჩების სივიწროვის ბრალიც არის, მაგრამ ვფიქრობ ამის მოწესრიგება მონდომების შემთხვევაში არის სრულიად შესაძლებელი. საჯარო პატარა საბილეტო კუთხეებს გავაკეთებდი, მაგალითად კოლუმბიაში არსებობს ასეთი პრეცედენტი, როდესაც ავტობუსების გაჩერებაზე არის პატარა ესეთი სამკითხველო, სადაც მოქალაქეები იღებენ წიგნებს, მიაქვთ, თავისებს დებენ, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ და ზოგადად ქალაქის ცხოვრება მხოლოდ მუნიციპალიტეტის თანამშრომლების ვთქვათ კეთილდებაზე არ არის დამოკიდებული, არის ორმხრივი შეთანხმების ნაწილი და მე იმედს ვიქონიებ, რომ ჩვენი ქალაქის მოქალაქეები ადრე თუ გვიან გაითავისებენ ამას, ისევე როგორც ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა ცხადია მოდის მერიაზე და სხვა შესაბამის უწყებებზე.